Baby სამკაულების სიყვარულით ინსპირირებული პროფესია, რომელიც ბავშვური გართობით დაიწყო მომავალში ცხოვრებისეულ მოწოდებად და საყვარელ პროფესიად გარდაიქმნა, საბოლოოდ კი მსოფლიო ასპარეზზე აღმოჩნდა. დიზაინერ ეკატერინე აბესაძეს ჟურნალის სიტის საახალწლო ნომრის გადაღებაზე შევხვდით, სადაც მისი მრავალფეროვანი ნამუშევრები დავათვალიერეთ, შემოქმედებით იგზის ისტორია მოვისმინეთ და სამომავლო გეგმებიც გავიგეთ. Baby ამყავდა ძალიან ლამაზი ქალბატონი და მუდმივად იყო გაფრანჭული, მუდმივად პომადა, მანიკური და სამკაული და რა თქმა უნდა ეს ბავშვობიდან ოჯახიდან მაქვს სამკაულის სიყვარული და უკვე ცოტა რომ წამოვიზარდე მავთულებისგან წნიდი პატარა ბეჭდებს და საკმაოდ წარმატებით ფიქეთებდი მეც და ჩემს ირგვლივ ჩემი სამეგობრო წრეც. ეკატერინე აბესაძის შემოქმედება 2000 წელზე მეტს ითვლის. პირველი მასშტაბური გამოფენა 2006 წელს გამართა, რომელიც წარმატებული სტარტი აღმოჩნდა და უკვე წლებია მისი ნამუშევრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში იფინება. ეს იყო ჩემი პირველი გადადგმული დიდი ნაბიჯი გადავადგი სწავლის მერე, ანუ როგორც კი შევისწავლე მინანქარი, ვთვლი რომ ეს ძალიან წარმატებული გამოფენა იყო. მერე წავიდა უკვე ძალიან ბევრი გამოფენა მოსკოვი, უკრაინა, ევროპა, სტრასბურგი, ფრანკფურტი, მადრიდი, ამერიკა, ნიუ-იორკი, ლონდონი და ძირითადად მონაწილეობ იტალია, უამრავ ბიენალეში. ამაყობს, რომ მინანქრის კულტურის სამშობლოდან არის. ქართულ მინანქარს განსაკუთრებულს უწოდებს და ყველგან აღნიშნავს, რომ ყველაზე დიდი მინანქრის შედევრის ხახულის კარედის სამშობლოდან არის. ყველა გამოფენაზე ჩემი დროშა პირველი იდება ჩემს პარკში და მე იდება ჩემი სამკაულები და მე ვამაყობ, რომ იმ ქვეყნიდან ვარ, საიდანაც მოდის ეს მინანქრის კულტურა და დიდი ყველაზე დიდი ცნობილი მინანქრის შედევრი ხახულის კარედი გვაქვს ჩვენ და ჩვენს მუზეუმში ინახება. ფერების ჯადოქრად წოდებული მემინანქრე თითოეულ სამკაულს განწყობისა და ფერების სინთეზით ქმნის. თითოეულ ნამუშევარში სულის ნაწილს დებს და ამბობს, რომ სამკაული თვალით იქმნება, ხელები კი მხოლოდ შემსრულებლის როლშია. ფერებზე ვიმარჯვებ ყოველთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ვიძახი ლითონმა არ უნდა მაჯობოს, ლითონი ვერ მაჯობებს, მე ვაჯობებ, რაღაცა რო არ გამომდის, ყოველთვის ვცდილობ, რომ ბოლომდე ისეთ კონტექსტში მიუყვანო, ისეთ რაკურსში მოვახდინო ეს ყველაფერი, რომ ის გამოვიდეს, რაც ჩანაფიქრი მაქვს და რაც მინდოდა, რომ დავჯექი მაგიდასთან, რომ შემესრულებინა. მშრალი მინანქრისა და ძვირფასითვლების შეხამება მისი ხელწერაა. სოფლიოს ყველა წერტილში თვლებს ეძებს და პოულობს კიდეც. როგორც გვითხრა, მის თითოეულ ძვირფას თვალს თავისი ისტორია აქვს და თითქოს გესაუბრება. ძალიან რთულია თვალი გაათამაშო ფერში, იმიტომ რომ თვალი ხშირად ძალიან ლამაზია, მაგრამ ფერთა პალიტრა არ გადლევს იმის საშუალებას, რომ ყველაფერი შეძლო გადმოსცე იმ ქვის შენს მინანქარში და ბოლო დროს უკვე რაღაც მართლა ჯადოქრობ, რაღაც ფერებს ურევ, რაც არ არის დასაშვები და რაღაც ექსპერიმენტებს ვაწარმოებ და ყოველთვის თვალთან შეხამებული პალიტრა მაქვს და ყოველთვის საინტერესოა იმ თვალის გათამაშება ჩემს მინანქრის საღებავებში. 5-წლიანი პაუზის შემდეგ ეკატერინე აბესაძე პერსონალურ საქველმოქმედო გამოფენას 25 მაისს თბილისში გამართავს, სადაც 200-ზე მეტი სამკაული იქნება წარმოდგენილი. შემოსული თანხის 50% კი ქველმოქმედებას მოხმარდება.